Opozicija aqeris saqzau departamentës korupcija shie dhe në shaullepës nacionalurma mudzraoba ma auditisis dhe askuna ga asajarova sa dhe caubaria kobuleqi zeniti alambris monakuetis mshene blubis shesallase. Revas Kharazis mtkicebit departamentëma projektis ganxhorcilebisas biudjets or milion laram diziani miagena. Kharazi departamentis qopili uprosebis. Harchel Chikovanisa dhe Gyorgi Romanadzis siskli samartlis pasuqiz mgebloba shemitsemas argamoritzxavs dhe prokuraturas drouli reagirebisken mauzodebs. Bizina Ivanishvili, Tavrobashi არის ძალიან ღრმა კორუფცია. Აქ არის საუბარი აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტზე, რომელსაც წლების განმავლობაში ჩვენ ვამბობდით, რომ ჩიქოვანის ხელმძღვანელობით და მათი რიჟუაძის და მათ მთავრობის ხელმძღვანელობით იპარავდნენ მილიონობით ლარს. Ეს არის წინასწარი, ასე ვთქვათ, პირველადი აუდიტის ანგარიში, სადაც პირდაპირ მითითებულია, რომ ალამბარი ზენიტის გზაზე მოპარული არის მილიონობით ლარი. ასევე ინერტული მასალის მოპოვებაზე მოპარული არის მილიონობით ლარი და ასობით ათასი ლარი და პლუს ამას სხვადასხვა ტენდერები არის გაუმჭვირვალედ ჩატარებული და არის იქ კონკრეტული დარღვევები, რომელიც შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულს.